ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. არაჩვეულებრივი განწყობა, როგორც ჩვევია პარასკევ დღეს, ყოველთვის პარასკევი განსაკუთრებული დღეა კვირის, არაერთხელ მიხსენებია და არაერთ გზის გამომახვილებია ამაზე ყურადღება. განსხვავებული ლოკაციიდან ნარატივით, საინტერესო სტუმრებთან ერთად და აქტუალურ თემებზე ყურადღების გამახვილებით. ვნახოთ სტუმრების ვინაობა ანონსის საშუალებით და გიბრუნდებით პირველ სტუმრებთან ერთად. სამი წლის ასაკიდან დაწყებული სიმღერა. მსოფლიო აღიარება დაუღალავი შრომის და მუსიკის სიყვარულის ფონზე. სოფი ვილი, მომღერალი, პარასკევის ნარატივით. განსხვავებული ლოკაციიდან ნარატივით მსახიობი, ვრცელ პროფესიულ გამოცდილებაზე, არტის და ბიზნესის კოლაბორაციაზე, ასევე ბარიერების დაძლევაზე, ძლიერი ქალის მაგალითზე. ია ფარულავა, გადაცემის სტუმარი. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. სამსახიობო კარიერა 12 წლის ასაკიდან დაიწყო. ფილმი ძნელი დასაწყისი, რომელიც შემდეგ გატკბილდა, თამამად შეგვიძლია ვთქვათ და წარმატებულ პროფესიულ არჩევანად ჩამოყალიბდა. გადაცემაში ქალების ნარატივი, უღმესი მადლობა ია იმისთვის, რომ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში მოიცალე და დაგვიტყვი. კოლაბორაცია ეს ახსენე კიდეც ანონსში. ძალიან კარგად ახსენეთ. დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის, მაგრამ როდესაც ჩემზე ამბობენ მსახიობი უკვე ცოტა არ ყავს მცხვენია, იმიტომ რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში მე მგონი არაფერი არ გამიკეთებია იმისთვის, რომ მსახიობი დამერქვას მე. ანუ მე არა ვარ სცენის მტვერი დაავადებული, როგორც ჩემი მეგობრები არიან, თქვა იგივე ეკა კახიანი, იგივე ეკა ჩხეიძე, რომელიც ძალიან უყვართ თეატრი და კულისი და სცენის მტვერი მე ეს არ მჭირს. კინომსახიობები ძალიან. აი კინომსახიობი ნამდვილად ვარ. მე უფრო ვარ კამერის ადამიანი, მე მიყვარს კამერასთან მუშაობა. ნუ რა თქმა უნდა, ჩემი განათლება არის თეატრალური ინსტიტუტი და მიხეილ თუმანიშვილის ჯგუფი, მაგრამ მე უკვე ცხოვრებამ რაღაცები შეცვალა და ჩემი თუმცა რა არის დღევანდელი გადმოსახედიდან სამსახიობო კარიერაში მთავარი მიღწევა ია ფარულავასთვის? არ მქონია მე ეგეთი მიღწევა ჯერჯერობით. ერთადერთი მიღწევა არის ალბათ უფრო სატელევიზიო მიღწევები, ჩემი როგორც წამყვანი, როგორც ჟიურის წევრის, როგორც ვთქვათ, ცნობადი სახის და რაღაც ვარსკვლავის და აი აქედან გამომდინარე უფრო უყვარვარ მე ხალხს, ვიდრე ვთქვათ, ჩემი სამსახიობო როლებიდან. მაგრამ მე მაინც გამოყოფდი, რომ აი ეს რაღაცა ლეგენდარული როლი, ფესვები და ის პატარა ეპიზოდი მაინც დარჩა ადამიანების მეხსიერებაში, ქართველი ადამიანების მეხსიერებაში, როგორც ყველაზე რაღაცნაირი დაუვიწყარი ეპიზოდი. და პოზიტიური ემოციების გაცემა ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის, სწორედ ამიტომ არის დასამახსოვრებელი ნებისმიერი პერსონაჟი, რომელსაც აქვს დადებითი აურა, ემოცია მსახიობს გულისხმობს. ამ შემთხვევაში თქვენს პერსონაჟზე ვსაუბრობ და მინდა გავიხსენო კიდევ სამსახიობო კარიერიდან ის ამონარიდები, რომელიც მნიშვნელოვანია. იმ წლებში მისაღებდა სადიპლომო გამოცდებზე მხოლოდ 1/5-იანი დაიწერა ია. იბატონო მიშა თუმანიშვილის მიერ უმაღლესი შეფასება მხოლოდ ია ფარულავა მიიღო, როგორც შეგვიძლია დავივიწყოთ ახლა ეს მიღწევა. ნამდვილად მისაღებში და სადიპლომოში. ყველაზე დასამახსოვრებელი რჩევა მჭირდება თქვენგან, თქვენი რეჟისორისგან, რომელსაც ახლაც ითვალისწინებთ დრო და დრო. მიხეილ თუმანიშვილზე მაქვს საუბარი, რომელსაც ერთობაც დაუვიწყარია მე ვფიქრობ. იცი რა არის ახლა თქვენ ისეთი სისწრაფით მეკითხებით, რომ ცოტა უნდა გავქეკო ჩემი მეხსიერების ფონდები, ასე ვთქვათ, რომ გავქეკოთ ერთად. გავქეკოთ ერთად, ერთადერთი ალბათ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იქნებოდა ბატონ მიხეილ თუმანიშვილის მესიჯი ეს იქნებოდა, რომ არ და ვერ ამოიღე შენი ლექსიკონიდან. არ შემიძლია და ვერ გავაკეთებ.
ეს უნდა ამოიღო შენი და ლექსიკონი. დღესაც ითვალისწინებთ მის ვითვალისწინებ, მაგრამ ხა რომ მითხას ვიღაცა რომ პარაპლანით გადმოხტია, პარაშუტით გამოხტიო, ნუ ვერ გადმოხტებინა, ხა ნამდვილად. თუმცა ექსტრემალი ხასიათი არა, ესეთი შტაბერტილება სტოებ, ამ დროს სულაც არა ვარ. მე ვარ ძალიან პედანტი, ძალიან ისეთი რაღაცა დისციპლინირებული, აი ვერ იტყვი რომ ჩემში ზის არტისტი და ხელოვანი. სხვათა შორის ამას წინათ ჰოროსკოპი გამიკეთა, ნათალური ჰოროსკოპი გამიკეთა, ჩემმა მეგობარმა რამაზ გიგაურმა. და დარწმუნებული იყო რომ მე შეშლილი მაქვს დრო, იმიტომ რომ არ არსებობს რომ შენ ამ დროზე იყო დაბადებულიო, იმიტომ რომ შენ სულ სხვა ტიპაჟის თამაშობო და მაშინ გამოდის რომ შენ ცხოვრებაში 10 ოსკარი გეკუთვნის, რომ შენ ისეთ ტიპაჟს თამაშობ. არა, 10 ოსკარი ცხოვრებაში თამაშზე. ანუ მე ვარ სინამდვილეში ძალიან ისეთი რაღაცა დისციპლინირებული, აი რუსულად ზავოდ კრავო ტიპაჟი რაღაცა 10-ზე დავიდე, 11-ზე დავიდე. წამყვანზე ადრე გამოცხადდა ადგილზე, ესე საოცრად 11-ზე დაიძინე, ანუ მე არ მიზიდავ და არასოდეს ეს ღრმა ტუსოვკები და ეს ღამის კლუბები და ეს რაღაცა ძიგი და ცოტა მოსაწევის მოწევა და ცოტა დაყნოსვა და ეგეთ რაღაცა მე არასოდეს არ მე ვიყავი რაღაცნაირი ზედი მოწესრიგებული ხუთოსანა. ამ დროს ხუთოსანის სკოლაში არ ყოფილი. ბავშვობაში ოცნებობდით მსახიობობაზე? ბავშვობაში მსახიობობაზე მე მგონი ყველა ბავშვი და გოგონა ოცნებობს ამ მსახიობობაზე, ამ ბალერინობაზე. კი ბატონო, ხშირ შემთხვევაში ასე ხდება. როლი გაქვთ გამორჩეული, რომელიც გინდათ რომ ითამაშოთ. ცხოვრებაში არა, უკვე ან ფილმში, ან სცენაზე, სცენის გადახსენით. ალბათ თუ გადაიღებენ ფილმს ია ფარულავას შესახებ, აი როლს ვითამაშებ. ორგანული იქნებით? ძალიან ორგანული ვიქნები. მე მგონი გაგიჭირდება. ეხლა მე რო გითხრა მე სიამოვნებით ვითამაშებდი მედეას, ნუ ჩვენი კოლხი საოცარი ქალი ფურულის ურთულესი ნამუშევარია, მაგრამ მას მერე რაც ვნახე ზოი კოლდველის ნამუშევარი 1972 წელს გადაღებული სპექტაკლი, მე მივხვდი რომ ამ როლის თამაშზე ამ როლზე ხელისხლება უკვე შეუძლებელია. ამ ქალმა ყველაფერი გააკეთა, რაც კი შეიძლება და გაკეთებული ხო ამ როლში. მე არ ვლაპარაკობ თქვათ იგივე მარია კალასზე, რომელმაც პაზოლინისთან ითამაშა, ის ვაფშე არ თამაშობს, საერთოდ არ თამაშობს, მაგრამ მხოლოდ მსხვილი ხედებით ასხივებს სხვადასხვა ემოციას, მაგრამ ის ზოი კოლდველი ისე თამაშობს, რომ მე მივხვდი, რომ ია, წადი რა სახში და თავი დაანებერა და ამ როლს დაანებეთ. ამ როლს დაანებეთ. თუმცა არის კიდევ უამრავი როლი შესასრულებელი, ცხადია, მაშინ მე აუცილებლად უნდა გავიხსენო კიდევ რაღაც ამონარიდები თქვენი ისტორიიდან, თქვენი ცხოვრებისეული ძალიან ბევრი საინტერესო ისტორიიდან, მაშინ როდესაც ხშირად ხარ ქების და ყურადღების ობიექტი, ეს ნამდვილად ასეა, ყურადღების ობიექტი წლების განმავლობაში და ეს წლების განმავლობაში გრძელდება აქტიურად. რამდენად დამღლელია სწორედ აი ეს ვითარება და ცდება თუ არა კომპლიმენტით ტკბობის სიამოვნება ეს მომენტი. მე თქვენ გეტყვით, მე ჩემ ცხოვრებას ესე ეტაპებად დავყოფდი, როდესაც მინდოდა ეს ყველაფერი და ამისკენ მივილწვოდი, როდესაც უკვე მივიღე ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი შემოლაწუნებაც ვიწვნე იმის გამო, რომ როდესაც ხარ ყურადღების ენში შესაბამისად ხარ განხილვის საგანი და შესაბამისად გეწებება ძალიან ბევრი ნეგატიური თუ პოზიტიური ასპექტები ადამიანების აზროვნებისა, ფიქრებისა, ენისა თუ თვალისა თუ ენერგეტიკული დარტყმისა თუ რაც გინდა დაარქვი. და ეხა უკვე ეტაპია, როდესაც მე უკვე აღარ მაინტერესებს. ბარიერები აღმართულია? ბარიერები უკვე აღარ ეხა მეც გადაცემებში იშვიათად დავდივარ თქვენთან. მხოლოდ იმიტომ მოვედი რომ ეხა რომ მოგატყუეთ ფერი პატივისცემით რაღაც. კარგი იქნება თუ მოგვატყუოთ პირდაპირ ეთერში ამას. ეთერს გარეთ მითხარი რა იყო მიზეზი? რადგანაც არა, მიზეზი იყო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ თქვენ თხოვეთ რომ მე საუბრა საქმესთან დაკავშირებით და ბიზნესთან დაკავშირებით. და თან მართლა ვუყურებ თქვენ გადაცემას და მომწონს და ქალების ნარატივი და მომწონს რა კუთხითაც თქვენ წარმოაჩენთ ჩვენ ქალბატონებს და მინდა რომ ერთ-ერთი მათგანი ვიყო მეც. რა მოხდა მაშინ, როდესაც მოსკოვის მეათე საერთაშორისო კინოფესტივალზე რობერტ დე ნირო უნდა გავიხსენო აუცილებლად. ხო, მე აღარ შემეძლო. ყველაზე ლამაზ ხალხად გასახელეს. ნავტალინი კითხვები. არავითარ შემთხვევაში ეს ნავტალინი კითხვები ჩვენთან პორტფელის სახით არ შექმნილა, ია, ქალების ნარატივი. ვაიმე, რამდენი ახით იქნება ყოველს რომ პორტფელის სახით უნდა ერთი და იგივე აღარ შემილია. კაი, კიდევ კი ბატონო, აღარ კითხავთ ამას, ამ შეგრძნებას აღარ გკითხავთ, არც ახლა ხდება ეს შეგრძნება, კი ბატონო, და მაშინ გადავიდეთ იმაზე, როდის ხართ კმაყოფილი საკუთარი თავით. ამაზე ვისაუბროთია. რობერტ დე ნიროს არ ვიხსენებთ გადაცემაში. გავხსენ, მაგრამ ნუ რამდენ კაი დავიწყე, არ გაწევი. არ გვინდა რობერტ დე ნირო, უკვე ერთი და იგივე. უკვე 30 წელი გავიდა, აღარ მინდა. მაშინ, როდესაც დიდი ისტორია გაქვთ სამსახიობო გზაზე და არის რაღაც გამორჩეული მესიჯები თქვენს ცხოვრებაში, ის გამორჩეული მესიჯები, რა თქმა უნდა, საინტერესოა მაყურებლისთვის. ძალიან ბევრმა შეიძლება არც იცოდეს და არ კონდეს ნანახი ის გადაცემები, სადაც თქვენ ახსენეთ რობერტ დე ნირო. ეგეც მართალია, ხო. არ გვინდა რა.
საკუთარი თავით კმაყოფილება მხოლოდ ხო იმ შემთხვევაში, როდესაც არის საკუთარ თავთან სრულ ჰარმონიაში. ეს არის შიდა პროცესები, ეს ძალიან ალქიმიური პროცესებია და ამის ახლა გაშიფრვას და ამის ფორმულებს მე ვერ დავდებ. საკუთარ თავთან, როდესაც ვარ სრულ ჰარმონიაში. როდესაც მე ვარ მაშინ ვარ კმაყოფილი საკუთარი თავით. ახლა ძნელია ამის ახსნა. იმითი რომ თქვა რაღაც ეთიკა ლამაზი კაბა ვიყიდე და ჩავჭი და ბედნიერი ვარ და კაი ჩანთა ვიყიდე. ესე არა. შინაგანი ჰარმონია და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ სიმარტოვეში. და მოგეხსენებათ ყველა ალქიმიური პროცესები ხდება მარტოობაში და აი მაშინ ვარ ყველაზე ბედნიერი, როდესაც მე მარტო ჩავთავ ბახის მუსიკას, იმიტომ რომ ბავშვობიდან ვუსმენ ბახს და ეს არის ჩემი ერთ-ერთი კამერტონი, რომელზეც ჩემი სული ეწყობა დილიდან და ასე შემდეგ სამსახიობო ოსტატობა, რომელიც მე შევისწავლე ამერიკაში მიხაილ ჩეხოვის მიხედვით და იქ არის ძალიან სერიოზული სავარჯიშო, რომელსაც მე დილაობით ვატარებ, ერთგვარი აი სამშვინელის აელვარება, ამაზე ცალკე გადაცემა შეიძლება გაკეთდეს, სამშვინელის აელვარება, რომ შენ იყო მზად და გამოასხივო ენერგია და შედეგად ხდები მე საკუთარ თავთან ძალიან ჰარმონიაში. ენერგიას როდესაც გასცემ, ის აუცილებლად დაგიბრუნდება და შემდეგ უკვე მოდის ჰარმონია. ეს არის ერთ-ერთი მთავარი. გავცემ არა, უფრო მეტად გავცემ, იმიტომ რომ ხალხს უნდა ჩემგან ენერგია დაბრუნებაზე, მე არ ხალხისგან ვერ ვიბრუნებ, მე ვიბრუნებ ზემოდან. მაგრამ უფრო რომ კონკრეტულად და უფრო რომ ვილაპარაკოთ ეს პრაქტიკულად და ყოველდღიურობაში, როდესაც მე დილიდან ჩამოვწერ, ეს არის გასაკეთებელი, ეს არის გასაკეთებელი, აი რაღაცა სიამა და ყველაფერს როდესაც ჰარმონიაში გავაკეთებ და განსაკუთრებით როდესაც საცობში არ გავიჭედები. საცობი მოქმედებს ნერვულ სისტემაზეც და აურასაც აბინძურებს, გეთახვებით. ხო, მაგრამ ამ დროს მუსიკას უსმენ მანქანაში და ძალიან ბედნიერი ვარ. როდის გაჩნდა ბიზნესი თქვენს ცხოვრებაში? როდის მოხდა არტისტ და ბიზნესის სკოლა? ბიზნესი, ეხლა მე თქვენ გეტყვით, ბიზნესი ჩემ ცხოვრებაში გაჩნდა ჯერ კიდე ადრეულ ასაკში. ეხლა მე წყნეთში ვისვენებდი ხოლმე ბებიას ავყავდი წყნეთში დასასვენებლად და იქ მეგობრობდით, ნუ ეხლა ჩამოდიოდი დასასვენებლად სხვადასხვა ბავშვები და ეხლა მეგობრობდი ბავშვებთან და რას ვაკეთებდი? მე საზიზღარი, მე მივდიოდი, ესე იგი, უნივერმაგში, გალანტერია იყო თუ რაღაცა, ვყიდულობდი ზნაჩოკებს, რა ქვია ქართულად, გულსაბნევებს რაღაც სხვადასხვები იყო რაღაცა ისეთი და ღირდა 40 კაპიკი და იმას ვყიდი 60 კაპიკად. აი, საიდან გაჩნდა ბიზნესის მიმართ სიყვარული და 60 კაპიკად ვყიდი და ესე იგი ამ ბავშვს ის ჭკუაში არ უждდებოდა წავსულიყო მე ხო მივდიოდი და ვყიდოდი ამ ბავშვს ხო ჭკუაში არ უждდებოდა მაღაზიაში, მაგრამ მე ვიყავი დამოუკიდებელი ბავშვი, მიაქციეთ ყურადღება. მე რო იმ უნივერმაგში წავსულიყავი, მე არ მჭირდებოდა არც მშობელი, არც უფროსი რომ წამყოლოდ, ანუ მე ჩემით მივდიოდი. მაგრამ ფული საიდან მქონდა ხა მკითხე. აი, ეს არის საინტერესო. ღამე ბებია ჩემის მეგობრები დაждდებოდნენ. დაждდებოდნენ მთელი ესეთი ჯგუფი და თამაშობდნენ ლოტოს. მეც ვთამაშობდი ლოტოს ამათაინდა და მე ვიგებდი ფულს. ღამეში 3 მანეთი, 5 მანეთი. შრომა სჭირდება ამას. არაფერი, უბრალოდ მომდიოდა კარგად და მე 3 მანეთს და 50 კაპიკს წავიღებდი და ბიზნესში გამართლება. მაგრამ სკოლაში, როდესაც ჩამაბარეს ბიბლიოთეკა და როდესაც სკოლაში ჩამაბარეს მოგეხსენება მოზარდ მაყურებელთა თეატრის ბილეთები იყიდებოდა და ღირდა მანეთი და 75. მაგრამ 3 მანეთიანს რომ მაძლევდნენ, არასწორად ვუბრუნებდი თანხას, უფრო მეც ვუბრუნებდი და გარღვევა მქონდა 10 მანეთის. და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი დარტყმა და მაშინ მივხვდი რომ მე მათემატიკაში ვერ ვერკვევი, ნუ ჩემი დამრიგებელი ზეიკოინც კირველი არ ვიცი ცოცხალია თუ არა. მიხვდა რომ მე მიხვდა იმას რომ მე ვერ ვითვლიდი თანხას სწორად და არასწორად ვაძლევდი და ნუ ბოლოს მამაჩემმა დაამატა ის 10 მანეთი რაზეა საუბარი, მაგრამ მე შევწხვი საშილად. და ჩემი მოწესრიგებულობის კოეფიციენტი ხარ, რატომ მომცეს თქვათ მე პატარა გოგოს რატო ჩაამბარე სკოლაში თქვათ ბიბლიოთეკა. იმიტომ რომ მე ვიყავი მოწესრიგებული, ვაკეთებდი სიას ნუსხას. აბა ვინ წაიღო წიგნი, რომ რატომ არ მოგაქვს წიგნი, დააბრუნეთ წიგნი და ასე შემდეგ. მაგრამ რომ გითხრათ რომ მე ვიყავი ბრწყინვალე მოსწავლე, მოგეთ. თუმცა ეს ძალიან კარგი თვისებაა მოსწავლისთვის, რომელიც იშვიათია სხვათა შორის. იცით იშვიათია რომ გადაცემაში მოხვიდე წამყვანზე ადრე, დაახლოებით 15-20 წუთით, ესე ლაივი როცა არის, აბა რა უნდა ვქნა? ბიზნესით დაკავებული გრაფიკია თუ რეპეტიციით დაკავებული გრაფიკა სცენარის კითხვით?
არა, არავით არის სცენარის კითხვები, მე სცენარებს არავინ არაფერს არ მთავაზობს სამწუხაროდ, არც არის ეხა ისეთი სცენარი, რომ მე გავგიჟე და გადავირო თქვა ეს ჩემი როლია. ეხლა რაც შეეხება ბიზნესს, რა თქმა უნდა, დღესდღეობით ყველა მიცის, რომ მე მაქვს სასტუმრო ქისი. კი ბატონო. რომელიც მდებარეობს ბოტანიკური საღმართზე. ნუ სახელი თვითონ ქისი არ ნიშნავს კოცნას და ნიშნავს ღვინის ჯიშს, რომელიც მოდის საქართველოში. თუმცა უცხოელებს გონიათ, რომ კოცნას ნიშნავს. კი, ყველას გონია. სასტუმრო ქისი ეს არის ქართული ღვინის ჯიში, რომელიც ერთი პირობა გადაშენების პირას იყო, მაგრამ კეთილი ადამიანების და მუხალისების და ისეთი ძლიერი ადამიანების ხარჯზე ეს ღვინის ჯიში აღორძინა და პირიქით უფრო მეტ და მეტ პოპულარობას იწევს. მათ შორის არის ჩემი მეგობრის ქისის ღვინო, რომელსაც სპეციალურად შეგვიდგინა ქისისთვის ღვინო. რომელსაც მოვიკითხოთ პირდაპირ. ეკა გილოცობდი ეკა. სხვადასხვა ვულოცავთ. ეკას ქისის ქვევრის ქისმა იყო პირველი ადგილი ახლა ხანს კონკურსში. კი ბატონო, ვიცით ეს ფაქტი, ეკა სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ეკა დანიელის ღვინო, ნუ ახლა რეკლამაში აჩამოდი. ახლა რაც შეეხება მოგეხსენებათ, რომ მე კარგა ხანი მქონდა ეს სახლი, აშენებული და უმთავრებელი სახლი, ყველაზე ძალიან მაგარ ადგილას, მაგრამ როდესაც მე ავაშენი სახლი, იქ გარშემო არაფერი არ იყო. შემდეგ დაიწყო რეაბილიტაციის პროექტი, 2 წელი იდგა ეს სახლი და გარშემო მიდიოდა რეაბილიტაცია და შემდეგ მე მინდოდა სიმართლე გითხრათ გაყიდვა, იმიტომ რომ მე მივხვდი რომ მე არა ვარ ბიზნესის ქალი, მე მეზარება მუშაობა, რაღაც. კიდევ და ფიქრობდით უკვე ბიზნესზე თურმე? თურმე. ყიდე ვერ გავყიდე დაემართა ამ სახლს და ალბათ ბედიც იყო ასეთი და ბოლოს მივხვდი რომ მე თვითონ რაღაცა უნდა გავაკეთო. სამწუხაროდ მე სტარტაპისთვის ბანკმა არ მომცა თანხა. ეხლა ხანს შევიტყვე რომ უკვე ბანკები განსაკუთრებით თუ არ ვწდები იმის სტარტაპისთვის იძლევა ფულს, მაგრამ მე არ მომცე სტარტაპისთვის ფული, იმიტომ რომ მე ვიყავი გამოუცდელი ბიზნესმენი რეკორდის გარეშე, ანუ არ მქონდა არანაირი წარსული და ამიტომ არ მომცეს. ამიტომ მე დავიწყე ძებნა პარტნიორის. და როდესაც უკვე რაღაცა გეგმა შევცვალე შენობა ნაგებობის და გადავაკეთე და როდესაც უკვე ყველაფერი მზად იყო და მე ამას დამიმტკიცე, სწორედ მაშინ გამოჩნდა ღირსეული პარტნიორი. ბოდიში ღირსეულმა პარტნიორმა გაგიწიათ ღირსეული თანამშრომლობა და დღეს უკვე ბიზნესი აწყობილია, რომელსაც ალბათ მიაქვს თქვენი შრომის გრაფიკი. არა, არც ისე ბევრი არ მია, უბრალოდ დატვირთული. ჩვენ ყავს ძალიან მაგარი მენეჯმენტი და ძალიან მაგარი სტაფი. სოფო და ნანუკა სასწაული გოგოები არიან. იმათ არ ჭირდებათ, მაგრამ მაინც სულ სხვა, როდესაც მფლობელი მიდის. და ჩემნაირი მფლობელი მიდის სასტუმროში. ამიტომ კვირაში ერთი დღე მე ვწვალობ და ვდგები დილის 7 საათზე, რომ ვიყო საუზმეზე, რომ ვესაუბრო ჩემს სტუმრებს. გარდა ამისა, ვესაუბრო გავიგო რა შენიშვნები აქვს, რა მოწოთ, რა არ მოწოთ, იმიტომ რომ და ჩემი ენერგია დავაფქვიო. ჩვენს გარშემო, ჩვენ გავხდით ძალიან პოპულარულები ჩვენს უბანში, სწორედ იმ მიზეზით, რომ მე ვარ და მე ვდებ ჩემ ენერგიას ჩემივე სასტუმროში. გასაგებია რომ გადასარევი მენეჯერი ყავს, მაგრამ როდესაც მფლობელი მიდის ის სხვა. ჩართულია ყველა პროცესი, ბატონო. სხვათა შორის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მაიკლს, რომელიც გახლდათ მარიოტის ყოფილი გენერალური მენეჯერი, მას აქ ეხა ახალი საკონსულტაციო ბიურო, რომელიც ეხმარება ახალ ბედარ სასტუმროებს, რომ ცოტა აზრზე მოვიდნენ და მაიკლმა ჩამიტარა მე ძალიან სერიოზული კონსულტაციები და მასტერკლასი და მან მირჩია ასეთი რაღაცა, რომ თვითონ საჭირო არის სასტუმროში იყოს personal touch, პირადი შეხება, პირადი ხელწერა. რაც არ აქვს უმრავლესობას ჩემს გარშემო. მე ვნახე ჩემი კონკურენტების სასტუმროები, დიახ, იმათ უფრო დიდი ნომრები აქვს ჩემზე. მე მაქვს 2 პრობლემატური ნომერი, რომელსაც ფანჯარა არ ეხსნება და ამის გამო მე მაქვს ძალიან სერიოზული პრობლემები იგივე ბუკინგიდან შემოსული სტუმრებიდან, მაგრამ არის კიდე რაღაც სხვა პრობლემები, რაღაცა სივიწროვე და რაღაცა, მაგრამ დანარჩენ სასტუმროებში ეს პრობლემა არ არის. ყველა ნომერს თავისი ფანჯარა აქვს, მაგრამ მე იქ შევედი, ახლა კი არ ვჭორაობ, მაგრამ სიმართლე უნდა ვთქვა. ჩვენ გვიყვარს სიმართლე, რა თქმა უნდა. შევედი და იყო აი სიცარიელი, სული არ არის. და ჩვენ სასტუმროში ტრიალებს სული. კი, ამაში დაგეთანხმებით ნამდვილად, ძალიან კომფორტული ეს იზიდავს ჩვენ სტუმარს და ეს არის ენერგეტიკისა და დიდი შრომის შედეგად მიღწეული. რომელიც მფლობელმა ჩადო სასტუმროში და მფლობელმა და ჩვენმა მენეჯერებმა. მაგალითად კომფორტულად გწნობთ თავს ბიზნესში. ძალიან, დაიქნება მომდევნო ნაბიჯი ისევ ბიზნესში. ჰა? დაიქნება მომდევნო ნაბიჯი ისევ ბიზნესში. სამწუხაროდ იმდენი გადასახადებია და არ ვიცი ახლა
ჩვენი მთავრობა რას ფიქრობს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ არის საჭირო, ჩვენ ხა გეტყვით მომდევნო, თუ კი ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ჩვენ ყველაზე კარგად გამოგდის hospitality business, ანუ სტუმართმოყვარეობის ბიზნესი, რაც ჩვენ სულში და გულში დევს და ჩვენი კენოკოდია, მაშინ ცოტა შეღავათები გჭირდება მთავრობისგან და რატომ? ძალიან დიდია გადასახადები, ხარდაღებზე ბუქინგს მიაქვს 15-დან 18%. დანარჩენი კიდე მიაქვს SDG გადასახადები და რჩება ძალიან ცოტა. ეხლა მე რო დღეს მინდოდეს გაფართოვება, მე არა მაქვს იმის საშუალება, რომ მე რეინვესტიცია გავაკეთო და გვერდზე შევიძინო შენობა ნაგებობა, ვთქვა, არც იყიდება არაფერი, მაგრამ რომ წიყიდებოდეს, იმიტომ რომ მე არ მაძლევს საშუალება ეს ბრუნვა, თქვა, ამის ბრუნვა, იმიტომ რომ ეხლა მოგეხსენება ცხოვრებაც კიდე სახელმწიფოსგან მეტი ხელშეწყობა, იმიტომ რომ ეხლა სოკოებივით ამოდიან სასტუმროები. დღეს ყველა სასტუმრო დაკავებულია. დღეს ყველა სასტუმროზე იყო წელს ამ ზაფხულს ძალიან დიდი მოთხოვნა. ნოემბერი მაგ გაგვაკვირვა ჩვენ თვითონ. ნოემბერმა, როდესაც ჩვენ ველოდებოდით ალბათ 50%-იან და ფასდაკლება ვთქვით 50%-იან დაკლებას, ნოემბერმა შოქში ჩავაგდო 66%-ზე მუშაობთ. ანუ ადგილები არ მაქვს. მოდის სტუმარი, მოწონს სასტუმრო, გაგრძელება უნდა ვერ ვტოვებ, იმიტომ რომ შემდეგი სტუმარი შემოდის. ანუ მე მჭირდება გაფართოვება. მაგრამ არა მაქვს ამის საშუალება, რომ გავფართოვდე და ნოემბერმა სასწაული შედეგები დაგვიდო, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ გარშემო უჭირს სასტუმროებს. ალბათ იმიტომ, რომ ჩვენი სული იზიდავს, ჩვენი ენერგეტიკა, ჩვენი ატმოსფერო იზიდავს, იმიტომ რომ შენ რო ჩამოხვიდე ჩემთან სასტუმროში, შენ იმდენად მოგეწონა, რომ შენ მეგობარს ეუბნები, რომ წადი იქ. ჩვენ აესე ჩვენ ყავს სტუმრები, რომლებიც მოდიან სტუმრების საშუალებით. და დიდი სიამოვნებით აგემოვნებენ თქვენ სასტუმროში ქის, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ქისაც აგემოვნებენ, ძალიან კარგი საუზმეც გვაქვს, რევიუები გვაქვს გადასარევი, ხა 9 და 2 ცოტა მეტი მინდოდა 9 და 3, მაგრამ შეგადაში გამოერევა ცოტა ინტრიგანი სტუმარი, რომელიც როგორ ექცევით ინტრიგანს სტუმარს, რომელიც მაინც უკმაყოფილოა? არა, მინდა გითხრა, რომ ვაზელინის მეთოდით მუშაობთ. რას ნიშნავს ვაზელინის მეთოდი? თქვა ლაივში? როგორ კონფიგურაციას მივცემ? ვიცი რომ უძლებთ ერთ ადგილას ჩვეულებრივად, რაც არ უნდა უკმაყოფილოს, გადავყევით შამპანიური და ღვინო და ყვავილი და რა ვიცი და თუთუ ნომერია თავისუფალი და გადახდილია, თქვა კომპაქტის პასი, თქვა $90 ღამეში, შემყავს ლუქსში, რომ ის იყოს თუ თავისუფალია ლუქსი რაზეა საუბარი, მაგრამ ზოგიერთი სტუმარი მაინც გადის უკმაყოფილო და მიწერს საშინელ რევიუს, მაგრამ რა და როგორ იქცევა მაშინია ფარულავა საინტერესო. არა ის უკვე ასულია, მე ვპასუხობ. მე უნდა უპასუხო ამებს, როგორც ფლობელმა. დადებითი ენერგეტიკით კვლავ, რომელიც გამოიმუშავეთ დღის განმავლობაში. არა, მე ესე ვიცი ხომ. ესე დავწერ. გილოცავთ. თქვენ ერთადერთი ხართ, რომელმაც ყველაზე საშინელი რევიუ დაგვიწერა. და რაღაც იგედეზე. ის ერთმა დაწერა, რომ ისო რა არისო, რაღაცა დიდი სახლივით არისო, სასტუმრო ვერ შევიგზენ. სწორედ ეს არის მეუთხარი ჩვენი ნიშა, რომ ჩვენ ვართ დიდი სახლი და რომ თქვენთვის ქისი არის თქვენი მეორე სახლი ძველუბანში. ჩვენი მიზანიც მიღწევნია, თუ კი თქვენ შეიგზენით, რომ ქისი იყო დიდი სახლი და არა ვთქვათ რაღაცა კორპორატიული სასტუმრო, მაგრამ წადი და იწღორე სხვა სასტუმრობის მეტი რა არის. სოკოებივით ამოდის სასტუმრო. ჩვენი მიზანი იყო ის, რომ დიალოგი. სოკოებივით ნამდვილად ამოდის სასტუმროები, თუმცა თქვენი მენეჯმენტის და თქვენი გუნდური პრინციპით მუშაობით კონკურენციის ნამდვილად არ გეშინიათ, პირიქით мотиваცია კონკურენცია თქვენთვის, როგორც არა მყავს კონკურენტი ფაქტიურად. ბიზნესი გაფართოვდება, სამსახიობო კარიერის გახსენებით მაინც და მაინც კმაყოფილები არ ვართ დღეს ნარატივით, ასე რომ წინ მივდივართ ბიზნესისკენ და მხოლოდ ბიზნესზე სასაუბროდ ხვდებით ერთმანეთს უკვე ქალების ნარატივში. თუ კომფორტულად იგზენით თავი და თუ რა თქმა უნდა დადებითი ენერგეტიკა შეიგზენით ჩვენი გადაცემის. ძალიან კაი ენერგეტიკა შევიგზენი, იმიტომ რომ ვარ King David-ში და ძალიან მიყვარს აქაურობა და სხვა უგემრიელეს ყავს, რომელიც ნიკა მოგვართავ. ძალიან დიდი მადლობა, ია ფარულავა, ბიზნესმენი, ასე დავარქვათ, მსახიობი, გადავწიეთ ოდნავ გვერდზე, იმიტომ რომ არ გვიყვარს ჩვენ ამ თემაზე ამჟამად უკვე საუბარი ქალების ნარატივით, თუმცა წინ ვიხედებით ყოველთვის კოლაბორაციის თვალსაზრისით ვახსენე არტი და ბიზნესი და ბიზნესზე არაერთხელ შევხვდებით ია ფარულავას სასაუბრად, რომელიც წარმატებით, გუნდური პრინციპის მუშაობით, დავარქვათ ასე და დადებითი ენერგეტიკით მართავს საკუთარ ბიზნესს, რომელსაც არ ეშინია კონკურენციის
მოვიდეს და ეს არის უბრალოდ მეტი мотиваციისთვის, მიუხედავად იმისა, რომ სოკოებით ამოდის სხვადასხვა სასტუმრო ქართულ ბაზარზე. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე საინტერესო სტუმარს ხვდებით მომღერალს, მუსიკოსს, არაჩვეულებრივი ნარატივით, ესე რომ არ გადარწყვეტ ქალების ნარატივი, კვლავ პარასკევის ექშენშია დავარქვათ ასე. მეთქვა რომ დღეს 1 დეკემბერია, ზამთრის პირველი დღე, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ეს, მიუხედავად ციცივისა, არაჩვეულებრივ განწყობაზე ვართ და ჩვენ მაინც თბილად გვხსნათ თავს შინაგანად, თავარია შინაგანად გავთქვეთ, შემდეგ ყველაფერი რიგზეა და წარმატებით სრულდება, ვიცით ჩვენ ეს ამბავი და მით უმეტეს, როდესაც არაჩვეულებრივი რესპონდენტი ყავს დიალოგისთვის მზად, ეს არის მუსიკოსი, რომლის შემოქმედებასაც დიდი ხანია თვალს ვადევნებთ და უამრავი თაყვანისმცემელი ყავს, სოფი ხუციშვილი, ცნობილი როგორც სოფი ვილი, არაერთგზის ცნობილი სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა სოფი იმისთვის, რომ მოიცალე, ჩამოხვედი, ნარატივისთვის ხარ მზად. იმდენად სასიამოვნო ხმის ტემბრი გაქვს. დიდი სიამოვნებით დაგხვდებოდი გიტარით აუცილებლად. აქვე მიკროფონით, რა თქმა უნდა, თუმცა ეს სხვა ფორმატისთვის გადავდოთ, ამ ფორმატსაც აუცილებლად მოვირკებთ. მზად ხართ ნარატივისთვის? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და პირველ დროსაც ვნახე თქვენი გადაცემა. ახთოვანდი, ჩემი მეგობრები იყვნენ უკვე თქვენთან. კი, უამრავი რესპონდენტი ყავდა უკვე მიუხედავად საინტერესო ადამიანები და ყოველ გადაცემაში რაღაც ხედავ რომ უფრო და უფრო საინტერესო ადამიანებს იწვევთ და მადლობა. უფრო და უფრო მეტი წარმატება ქალებს ბიზნესშიც, ეკონომიკაშიც, აუცილებლად პარლამენტში უნდა ვიხილოთ ბევრი ქალი, ამაზეც არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება და რა თქმა უნდა ხელოვნებაში. ფორტეპიანოდან გიტარაზე გადასვლის პერიოდი გავიხსენოთ. როდის მიხვდით პროფესიის მთავარ ხაზს? ფორტეპიანოზე 10 წლებში შემიყვანეს, როდესაც ვიყავი 5 წლის და მაშინ რაღაც ეს შეპარვითი ისეთი ანუ რაღაცა ის დავინტერესდი ამ კი ხო დავინტერესდი მეზობელთან მახსოვს შევდიოდი და იქ ვუკრავდი, იმიტომ რომ მე არ მქონდა ინსტრუმენტი და მე როდესაც უკვე ეს უშუქობის პერიოდი იყო და ლამპის შუქზე და სანთლის შუქზე მიწევდა მეცადინეობა, უბრალოდ ვერ ვხედავდი ხანდახან ნოტებს და თითებში და ხელებში მირტყავდნენ და ეს რაღაც ხო ეს მიდგომა დიდად არ მომწონდა და უცბად გადავწყვიტე რომ აღარ ვიბლი ფორტეპიანოზე და სახლში ბევრი გიტარა მქონდა, მამაც უკრავს, წერს და ნუ მოკლედ დავიღე და მე დავუკრავ როკ-ენ-როლს ეგრევე. თანაც მოპირდაპირ მხარეს იყო კონსერვატორია და ინსპირაციაც დიდი იყო. კი ბატონო, როდის იბადება მუსიკის წერის სურვილი თქვენთვის? ვიცით რომ კომპოზიტორობას ეწევით უკვე დიდი ხანია. საკმაოდ დიდი ხანია, კი. ვიცით, როცა რაღაც გროვდება, როდესაც რაღაც ხდება მნიშვნელოვანი, როდესაც ხანდახან სიზმრებითაც ხდება ხოლმე, მაგრამ ჩემთან ხშირ შემთხვევაში უფრო აი მოგზაურობა დიდ გავლენას ახდენს. აი, თუნდაც ის ისტორიები, რაც გადახვდება, ის თავგადასავალი, ის ადამიანები უფრო, ვისაც ხვდები. და ეს არის ხოლმე ესეთი შემთხვევითი, მაგრამ რაღაც მხრივ არაშემთხვევითი შეხვედრები, იმიტომ რომ ცხოვრება ყოველთვის სავსეა კი, ნამდვილად და ძალიან ანუ აი თქვათ პირველ ალბომში და მეორე ალბომში რაღაცა ისტორიების ტრანსფორმაცია იყო, თქვათ აი პირველი ჩემი ამერიკაში მოგზაურობის შემდეგ, აი ძალიან ბევრი და დიდი აი ესეთი ზღვარო, ანუ რაღაც ტალღასავით რომ დაგარტყავს აი ეს ემოცია, ხო, ინსპირაცია და ეს ყველაფერი ტრანსფორმირდება, მაგრამ ეს ესე უცბად არ ხდება, ეს როგორც ღვინოს ჭირდება დრო, რომ დაღვინდეს და რაღაც პერიოდი გაიაროს, რაღაც მომენტამდე მივიდეს, ზუსტად ესე არის მუსიკაშიც და არ მიყვარს ზოგადად ნაჩქარევად, აი რაღაც ჩარჩოებში რო გსვავენ და ზოგადად აი ლეიბლების ესეც არის ხოლმე კონტრაქტი ხო, რომ აი ამადამ დროს ამადამ თვეში უნდა გქონდეთ ეს მზად, აი არ ხდება ხოლმე. შეიძლება უცბად 15 წუთში დამიწერია რაღაც და არის ხოლმე რომ 6 თვე და 1 წელი უნდები რაღაცის ბოლომდე დასრულებაში. ამიტომ იმდენად საინტერესო სოფი რომ არ გყავთ პროდიუსერი, ყველაფერს აგვარებთ თქვენ თვითონ, კომუნიკაციების ხელოვნება შეიძლება ასე ითქვას, არ ყავს იურისტი, რომელიც ბოლოდ აი თუ მოლაპარაკებები და კონტრაქტებია ის აგვარებს ამას, რომ მე ამაში ნამდვილად არ ვერევი, ანუ თან არც ვერ ყვევი. მაგრამ თვითონ აი დაგეგმვა ტურის აი ეს ყველაფერი მოწყობა ხო აი კომუნიკაცია თუმცა დამღლელია როგორ შობია ძალიან დამღლელია მაგრამ ლეიტმოტივებს თქვენი არაჩვეულებრივი ხმის ტემპი კარგი საჭემს საინტერესოა თან და ერთის მხრივ ალბათ ისეთი ეს არ ეკნებოდა ანუ აი
რაღაცა სიტყვა მუღამი აქვს რაღაცნაირად, რომ აი შენ თვითონ აი მეტი ინტერესი გაქვს. გზა, იმიტომ რომ მართლა არ არის მარტივი, აი ესე უცბად აი მან მომიწვია, ესე სახში დომით და ლოდინით და დაგიკაკუნებს, ანუ ძალიან ბევრს აქვს ეს განცდა, რომ აი ნიჭი თავის გზას იპოვის, რა თქმა უნდა იპოვის, თუ ოდნავ არა, თუ კარგად შეუწყობ ხელს შრომით და ქართულ სიზარმაცეზე ერთ-ერთ გადაცემაში ისაუბრეთ მახსოვს. რადიო სუპერვაიზერის გარეშე გაყვალული გზა BBC-სკენ, როგორ ხვდება სოფის მუსიკას უცხოელი მსმენელი? მე ქართული მსმენელი მიამაყები რას ამბობენ უცხოეთში. პირველად KCRW-ზე ეს არის კალიფორნიაში ყველაზე დიდი წამყვანი რადიო სადგური, ну არა მხოლოდ კალიფორნიაში, ზოგადად ამერიკაში უსმენენ, აი როგორც ვთქვათ, ბრიტანეთში BBC-ია, ზუსტად ესე აი KXP არის და KCRW ორი მოძმე რადიოები და როდესაც მოვხდი პირველად ლოს-ანჯელესში და მქონდა ორი კონცერტი, აი თომ ეიცის გიტარისტთან ერთად და ომარ ტორესთან ერთად ვუკრავდი. ასევე მელოდი გარდოს დრამერთან ეს მინდა ხოლმე ვახსენო, იმიტომ რომ საოცარი მუსიკოსები აი ესე სრულიად შემთხვევით გამომიგზავნა სამყარომ ზემოდან. და ვუსმენდი ამ რადიოს, ანუ ხშირად აი ტაქსში რო ხვდებოდი ხოლმე ან მანქანაში, სულ ეს ყველა მასიურად უსმენს ამ რადიოს, იმიტომ რომ ვიციან რომ არის taste maker რადიო, ანუ ზოგადად ეს აყალიბებს მსმენელს, აუდიტორიას და ასე ვთქვათ, ტონს აძლევს რა მუსიკას უსმინონ. და ერთ-ერთი გადაცემა იყო შოუ, Travis Holcomb's show, საღამოობით ახალი მუსიკას რომელსაც აღმოაჩენდა, აი ახლად აღმოჩენილი მუსიკის გადაცემა და აი რატომაც არა თქვა, უბრალოდ გავუგზავნით ჩემს ახლად გამოსულ singles position Facebook-ში ვიპოვე ეს ადამიანი online და გავუგზავნეთ და იმ მომენტში ვერ მიპასუხა, იმიტომ რომ ეთერში იყო. და როგორც კი დამთავრდა გადაცემა, ეგრევე მწერს, რომ აი მე რატომ არ გავხსენი, ანუ რატომ არ შემოვედი დროულად Facebook-ში, ეს ძალიან მოეწონა აღწევნა და შემდეგ გადაცემაში, ანუ შემდეგ კვირას გავუშვებ. თან დაემთხვა ჩემი დაბადების დღე 30 ოქტომბერი. როდესაც პირველად ეს გაჟღერდა და მე ისე მოხდა, რომ ანუ იმდენად ბევრი და საინტერესო ადამიანი უსმენს ამ რადიოს, რომ აქედან გამომდინარე, მსახიობი მაიკლ შინი, რომელიც BBC-ზე ასევე ანუ მას აქვს გადაცემა მუსიკალური, თქვა რომ მოისმინა ეს რადიო, ეს სიმღერა ლოს-ანჯელესში და გადაწყვიტა რომ აი ასე გრძელდება წარმატებით კომუნიკაციის საშუალებით. სწორედ ეს არის იმის მტკიცებულება, რაც უკვე აღნიშნეთ. უბრალოდ არ უნდა შეგეშინდეს, ხო, უკაცრავად არ უნდა შეგეშინდეს იმის, რომ აი თქვა აი რაღაცა გაბედო და აი ძალიან ბევრი წერილი გამიგზავნია, ძალიან ბევრი რაღაც აპლიკაცია შემოსია, რომელიც უპასუხოდ დარჩა, რომელიც საერთოდ იგნორით, მაგრამ 2000-დან სულ რო 3-მა გიპასუხოს, ეს შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან გადამწყვეტი ნამდვილად. ჩვენი მომავლისთვის. ამიტომ არ შეგეშინდეთ არანაირი. თვითონ უნდა ვიაროთ და არ უნდა შეგვეშინდეს იმ შრომის, დაუღალავი შრომის, რომელსაც სოფივილი ამდენი ხნის განმავლობაში ეწევა. უცხო ქვეყნებში მოღვაწეობა სოფი და საყვარლის საქმის კეთება. რას უკავშირდება ბევრ შრომას და შედეგის მოლოდინს თუ შედეგზე ფიქრის გარეშე მუშაობით ტკბობას თქვენთვის? იცით აი რომ ამბობენ ხოლმე აი წარმატებული ადამიანები, წარმატებულ ადამიანებს ვიწვევთ თქვენთანაც რომ მოვიწვიეთ, აი წარმატებულ ადამიანებს ვიწვევთ. იცით აი რა არის ეს წარმატება, ხო? აი ყველასთვის ხო რაღაც სხვადასხვანაირი აღქმა აქვს და დატვირთვა. პირველ რიგში ჩემთვის წარმატება არის ის, როდესაც ადამიანი აკეთებ შენ საყვარელ საქმეს, როდესაც პირველი არის, როდესაც პოულობ ამ შენ საყვარელ საქმეს და იმ გარემოში და იმ ასე ვთქვათ, შენ სამყაროში ხარ კომფორტულად. ეს არის უკვე წარმატება და იქ ოსკარი, გრემი და ეს არის მეასე ხარისხოვანი. ეს უბრალოდ რაღაც აი დამატებითად რო ვთქვათ, შეიძლება იყოს რაღაც კომპლიმენტის მაგვარი, რომ აი დაგიფასდაც არა. უბრალოდ აი რაღაც შექმენი და მივიდა ეს შეცვლელამდე, ან მაყურებლამდე ხო და მოეწონათ, მაგრამ ზოგადად ვერ ვიტან ხოლმე ამ კონკურსებს, შეჯიბრს, აი ეს იმას ჯობია, ეს ამას ჯობია, ხო, იმიტომ რომ აი თან ბავშვობიდან არ მიყვარდა კონკურსები კი. ვიტან კონკურსებს. მიუხედავად იმისა, რომ მსახიობი ვარ, კასტინგებზეც არასდროს მივლია სხვა შორის. როგორი იყო თბილისის კონსერვატორიის მოპირდაპირედ მცხოვრების სოფის შეგრძნებები, როცა უკვე უცხოეთში პირველ პროფესიულ ნაბიჯებს დგამდა ეს ბარიერები მინდა გავიხსენო. იყო თუ არა მნიშვნელოვანი ბარიერები? ძალიან მნიშვნელოვანი ბარიერები იყო და
ერთი სიტყვით რო ვთქვა, გარდამტეხი იყო, ანუ ან გავივლიდი ამასთან, მინდა აღვნიშნო ის, რომ ამ ყველაფერში დამეხმარა ჩემი სპორტული წარსული, იმიტომ რომ 10 წელი წყალში ხტომაზე, ან წყალსხდომის ნაკრებში ვიყავი, საქართველოს ნაკრებში. ჩემპიონიც ვიყავით, როგორც ვიცი. კი, არაერთი საერთაშორისო ტურნირს, ასევე ევროპის ჩემპიონატი იყო ჯუნიორებში 2002 წელს, მაგრამ მინდა აღვნიშნო გუნდური წარმატება, არა მხოლოდ, ჩემი, იმიტომ რომ ის რაც იმ პერიოდში ხდებოდა, რომ სრულიად უაუზო და უპირობო, აუზი რომ არ გაქვს და წყალში ხტომელი რო გქვია, წარმოიდგინე როგორია, ხო? ეს ერთგვარი ბარიერი კი არა, უდიდესი ბარიერი გაქვს, ხო, ლაგუნა გქონდა ერთადერთი, სადაც საფულში ვარჯიშობდით და სამთის აუზი არ არსებობდა. ხო და ეს ყველაფერი ეს რაღაცნაირი ჟილკა, ეს მონდომება, მიზანდასახულობა გამომადგა 2009-ში, როდესაც გადავედი კიევში, იყო ზამთარი, იანვარი, როგორც 14 იანვარი იყო და ის სრულიად მიუჩვეველი რო ხარ ამ საოცარ ნაცრისფერ გარემოს და რა ფეხსაცმელიც არ უნდა ჩაიცვა, რომ ყველაფერი გისველდება. თოვლჭყაპი, ეს საშინელი სიცივე, ყინვა, დილის 6 საათზე ადგომა, წასვლა უნივერსიტეტში. ახალი ხალხი, რომელსაც საერთოდ რაღაც მომენტში ვერ უგებ, იმ რაღაც პირველ ეტაპზე გაქვს მილიონი გამოსთა ჩასაბარებელი. თუმცა ბარიერი გადაულახავენ არ არსებობს. ძლიერი ქალის მაგალითზე ვსაუბრობთ, თუმცა უმთავრესი მიზანი ძალიან მაინტერესებს უახლოესი მომავლისთვის, უკვე მიმდინარე პროექტები, რისთვის ვემზადებით. კონცერტი საქართველოში, კონცერტი უცხო ქვეყანაში სურვილი. ჩემი დიდი სურვილია, კი, რა თქმა უნდა, იგეგმება კონცერტები გაზაფხულზე, ისე მინდა ამერიკაში დაბრუნება და უფრო მასშტაბური ტურის გაკეთება, იმიტომ რომ წელს მაისში მესამე ალბომის გამოსვლის შემდეგ Planet A ქვია მესამე ალბომს, რომელიც აპრილში გამოვიდა და მაისში პირველი პრეზენტაცია ნიუ-იორკში გავაკეთეთ. მინდა რომ შემდეგ წელს, 2018-ში გაზაფხულზე უფრო მეტ ქალაქში დავუკრათ, უფრო მეტ შტატში ეს იგეგმება. ასევე გვინდა ევროპაში გავიდეთ უფრო ესე ფართოდ, იმიტომ რომ ეხლა უკვე საშუალებაც, გამარტივდა უფრო ეს ვიზო ამბავშიც და ფესტივალებზე სიარულიც ბევრად მარტივია, მაგრამ ჩემი უდიდესი სურვილია, რომელსაც უკვე ძალიან ხშირად ვამბობ და მინდა რომ რაღაცნაირად გაიგონ და შეისმინონ საქართველოში, საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მინდა გავაკეთო კონცერტები. როგორ სოფლებზე და როგორ კუთხეებზე მაქვს იცი საუბარი, სადაც ხო, რეგიონებზე და სრულიად ისეთ მიუწვდომელ ადგილებში. ეს ძალიან მაინტერესებს და როგორც არის პირდაპირ მივიდე, უბრალოდ ამას რა თქმა უნდა ჭირდება თავისი ორგანიზატორული საკითხები, იმიტომ რომ ესე უბრალოდ აპარატურის გარეშე, იმის გარეშე ვერ ეს უკვე ძალიან რთულია. თან ტრანსპორტირება უნდა ამ ყველაფერს, თან ბენდის, ბენდი ყოველთვის მოუყვება, ჩემი ბენდის წევრები, რომლებიც უკვე 5 წელია ესე ვართ ძალიან ჭიდროდ და წარმატებით მიდიხართ და გეგმაცინ. ორგანიზატორული საკითხები მოგორებადია, ვფიქრობ, როდესაც არის სურვილი, როდესაც არის ნიჭი და როდესაც არის мотиваცია, ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიკითხავთ უკვე მომდევნო გადაცემებში აუცილებლად იმ მიზნებს, რომელიც ახლა აღვნიშნეთ, დროს სწრაფად გადის ქალების ნარატივში, ვიცი. ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა დაგჭირდა, თუმცა დავიტოვებ პირობას, რომ კვლავ გვესტუმრებით გადაცემაში. ავაცნობთ არაჩვეულებრივ აურას, რომელი ნოტი იბადება გადაცემაში ქალების ნარატივი. სიყვარულის ნოტი, დადებითი და პოზიტიური, არაჩვეულებრივი. სოფი ხუციშვილი, ცნობილი როგორც სოფი ვილის, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელსაც საერთაშორისო წარმატება აქვს და აღიარება მოპოვებული და კიდევ უფრო მეცველით მისგან გუიამაყება ნამდვილად ქალების ნარატივი არაერთ გზის დაუთმობს ამას დროს. ასეთი იყო პარასკევის ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ორშაბათს, მორგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით, საინტერესო სტუმრებთან ერთად, მანამდე გისურვებთ საინტერესო და მოტივირებულ შაბათ-კვირას თავისი უდიდესი პოზიტივით, ბედნიერით.